ვთქვათ, მოცემული გვაქვს გრაფიკული ობიექტები: წრე, ვარსკვლავი, ისარი. ამასთან წრე არის სულ უკან, მერე მის წინ არის ვარსკვლავი, ოღონ ეს არის ისრის უკან და ყველაზე წინ არის ისარი. ჩვენ შეგვიძლია მომისვოთ რაღაც ობიექტი, ვთქვათ წრე, და შევასრულოთ ბრძანება, რომ ეს წრე გახდეს, გადმოხდეს სულ თავში, პირველი გახდება, გადახდეს სულ უკან, მესამე გახდება, ერთით წინ პოზიცია დაიკავოს, ანუ ვარსკვლავის წინ არის, მაგრამ ისრის უკან, და ასევე ერთით უკან. თუ რაღაც ობიექტებს მოვნიშნავთ, ჩვენ შეგვიძლია ესენი შევაჯგუფოთ როგორც ერთი ობიექტი, თქვათ გადაადგილებისთვის ან ზომების შეცვლისთვის ერთად შეგვიძლია ვიმუშაოთ მათთან. ამ გრუპი არის ამის დაშლა ისევ. რა შეეხება ბრძანებას რე გრუპი, ესეთი რამ გავაკეთოთ. თქვათ ისარი და წრე არის შეჯგუფებული. და უცებ მოგვინდა ისრის, თქვათ, გადაადგილება ოდნა. ამიტომ წინასწარ აქ უნდა გავაკეთოთ ამ გრუპი. თუ ეხლა ისარს გადავაადგილებ, ცალკე ისარზე შეგვიძლია გავაკეთოთ ბრძანება რე გრუპი. და ახსოვს ეხლა პროგრამას, რომ ეს იყო წრესთან შეჯგუფებული და ისევ შეაჯგუფებს. ასევე აქ არის მოცემული შემდეგი ბრძანებები: გასწორება ტექსტებისა, მარცხენა, შუა, მარჯვენა კიდით, ზედა შუა, ქვედა კიდით, ან რამდენიმე ობიექტი როცა გვაქვს, აი მაგალითად, აი ეს გავაცალკეოთ. როცა რამდენიმე ობიექტი გვაქვს, შეგვიძლია ისინი გავასწოროთ ისე, რომ მათი ამ ობიექტების ცენტრები იყოს ერთმანეთის მიმართ თანაბრად დაშორებული ჰორიზონტალურად, და ასევე ამ ობიექტების ცენტრები იყოს ერთმანეთის მიმართ ვერტიკალურად, ანუ ამისი და ამის ცენტრი ვერტიკალურად არის თანაბრად ერთმანეთისგან დაშორებული.